თბილისის საქალაქო სასამართლოში საპროტესტო აქციებისას ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობის ბრალდებით დაკავებული 11 პირის საქმეზე მორიგის ხდომა დაახლოებით 2 საათის წინ დაიწყო. ამ დროისთვის სხდომათა დარბაზში იკითხება ექსპერტი, რომელმაც ავიდოსკოპიური ექსპერტიზა ჩაატარა საქმეში წარმოდგენილ მასალებზე და დღეს ასევე პროკურატურამ უნდა წარმოადგინოს კიდევ 2 ექსპერტი, რომლებიც ასევე ავიდოსკოპიური ექსპერტიზაში მონაწილეობდნენ, რაც იმას გულისხმობს, რომ ისინი ვიდეო თუ ფოტო მასალებზე იდენტიფიცირებას ცდილობდნენ პირების იმ მასალებში, რომლებიც წარმოდგენილია 11 პირის საქმეში. თუმცა ვიდრე სასამართლოს სხდომათა დარბაზში შემოვიდოდა მოწმე, მანამდე სიტყვა თქვა ონისე ცხადაძემ, ერთ-ერთმა ბრალდებულმა საქმეში, რომელსაც როგორც იცით, გასულ კვირაში გარდაეცვალა მამე და მას შემდეგ იგი პირველად ესწრება სასამართლო პროცესს. მას საკმაოდ ემოციური სიტყვა ჰქონდა და სამწუხაროდ, როგორც იცით, ახალი რეგულაციების თანახმად და საერთო სასამართლოების შესახებ კანონში შესული ცვლილების თანახმად მედიას პრაქტიკულად იზღუდება სხდომათა დარბაზში მიმდინარე პროცესების გადაღება და არა მხოლოდ სხდომათა დარბაზში, არამედ სასამართლოს შენობასა და ეზოშიც და ამ სიტყვას კამერები არ იღებდნენ, თუმცა ონისე ცხადაძემ თქვა, რომ იმ ასაკში, რომელ ასაკშიც გარდაიცვალა მამამისი, მის სისხლში არავინ გარდაცვლილა და რომ მას არ ჰქონდა გულის პრობლემები და ერთადერთხელ პირველად, როდესაც მან დაინახა, რომ მამამისმა გულზე ხელი მოიკიდა, იყო მაშინ, როდესაც ონისე ცხადაძეს აკავებდნენ. დღესვე ვიდრე სასამართლო გადავიდოდა მოწმეთა გამოკითხვაზე, მათი ჩვენებების მოსმენაზე, ერთ-ერთმა საზოგადოებრივმა ადვოკატმა ირაკლი ბენიამ, რომელიც მოსამართლე ნინო გალუსტაშვილმა საქმეზე სავალდებულო წესით დანიშნა რამდენიმე სხდომის წინ, მოითხოვა, რომ სხდომები გადადებულიყო, რადგან იგი ამბობს, რომ მას არ აქვს რევაზ კიკნაძის ერთ-ერთი ბრალდებულის, რომელიც ადვოკატადაც იგი სავალდებულო წესით დაინიშნა, ნდობა და რადგან ელგუჯა აბსაჯანიშვილი რევაზ კიკნაძის ადვოკატი და თავად რევაზ კიკნაძეც დღევანდელ სხდომას არ ესწრებიან, მან მოითხოვა, რომ სხდომა გადაედოთ, ვიდრე მას სულ მცირე არ ექნებოდა რევაზ კიკნაძისგან თანხმობა და არ ექნებოდა მასთან კომუნიკაცია. დღესვე ასევე უნებრივია, რომ ბრალდებულთა ადვოკატებმა მოსამართლეს კიდევ ერთხელ შეახსენეს იმის შესახებ, რომ დარღვეულია საჯაროობის პრინციპი ამ საქმეზე და ცხადია სხვა საქმეებზეც, რომლებსაც თბილისის საქალაქო სასამართლოში განიხილავენ, თუმცა ბუნებრივია სხდომაზე საუბარი იყო კონკრეტულად ამ საქმესთან დაკავშირებით და მე შეგახსენებთ, რომ წინა სხდომაზე ნინო გალუსტაშვილს პრაქტიკულად შუამავლობა სთხოვეს ადვოკატებმა, თუნდაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან, რომელმაც ნებართვა უნდა გასცეს ახალი კანონით სხდომის გადაღებაზე, თუმცა როგორც იცით, იუსტიციის უმაღლესი საბჭოდან ჟურნალისტებს, რომლებმაც განცხადებით მიმართეს ამ ორგანოს, პასუხი არ მიუღიათ ნებართვა სხდომის გადაღებასთან დაკავშირებით და სწორედ ამიტომ წინა სხდომაზე მოსამართლე ნინო გალუსტაშვილს სთხოვეს, რომ უფლებამოსილი პირი, რომელიც ასევე კანონით არის განსაზღვრული, რომ უფლებამოსილ პირს ან სასამართლოს აქვს თავად პროცესის გადაღების უფლება, დაენიშნა და დღეს ასევე ირაკლი ჩომახიშვილმა, ერთ-ერთმა ადვოკატმა საქმეში მას კითხა, იცის თუ არა ვინმე საერთოდ რა ვადაში უნდა განისაზღვროს თუ ვინ იქნება ეს უფლებამოსილი პირი, რაზეც ნინო გალუსტაშვილის პასუხი იყო ის, რომ მას არ დაუწერია ეს კანონი. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ბრალდებულთა უფლებადამცველების კომენტარები, რომლებიც მათ გააკეთეს სასამართლოს სხდომის დაწყებამდე. არსებითი განხილვის ფაქტობრივად დასკვნითი ეტაპია, ვინაიდან დღეს ბრალდების მხარე პროკურორი წარდგება მოსამართლის წინაშე დასკვნითი სიტყვით. მიუხედავად იმისა, რომ დასკვნით ეტაპზე ვარ, დღეს დაცვის მხარე არ ვისარგებლებ დასკვნითი სიტყვის უფლებით და უკვე მომდევნო პროცესზე ჩვენ შევთავაზებთ მოსამართლეს წარდგებით ჩვენი დასკვნითი სიტყვით და ბუნებრივია გამომდინარე მტკიცებულებებიდან, რაც გამოუკვლიეთ საქმის არსებითი განხილვის ეტაპზე, ნათლად დასტურდება და დადასტურდა ის, რომ ანატოლი გიგაურს არ ჩაუდენია თავდასხმა პოლიციელის მიმართ და ვერ ჩაიდენდა თავდასხმას, ვინაიდან
პოლიციელი, რომელიც დაზარალებულად არის ცნობილი საქმეში, რეალურად არის მოძალადე, ვინაიდან ანატოლი გიგაურის ხელის მოქნევამდე, მოგერიებამდე პოლიციელი ძალიან კარგად ჩანს ვიდეო ჩანაწერებში, როგორ უსწორდება და სახეში ურტყავს შეკრულ მუშს გიგაურს. გამომდინარე იქიდან, რომ წინა პროცესზე დავაყენეთ შუამდგომობა, რაზეც პასუხი არ მიგვიღია, მინდა ხაზგასმით აღვნიშნოთ ის, რომ სანამ არ მივაღწევთ იმ მიზანს, რომ პროცესი იქნება საჯარო, იქამდე დავაყენებთ ფაქტობრივად ადვოკატების შუამდგომობას, ვისარგებლებთ განცხადების უფლებით ყველა პროცესზე, სანამ არ მივიღებთ რეალურ პასუხს და სანამ არ მივაღწევთ იმ შედეგს, რომ მედია ან სასამართლოს რომელიმე წარმოადგენელი, როგორც ახლად მიღებულ ჩანაწერში ასახული, ესწრებოდეს პროცესს და აშუქებდეს და დაცული იყოს საჯაროობის პრინციპი. როგორც ყველა პროცესზე, ამ შემთხვევაში ჩვენთვის უცნობია, ვინ შეიძლება იყოს პროცესზე მოსული მოწმის სახით, ეს იქნება დაზარალებულად წოდებული პიროვნებები თუ გამომძიებლები, ასევე თქვენ იცით, რომ ჩვენ ველოდებით ჯერჯერობით საქმის მთავარ გამომძიებას, რომელიც არ მოსულა დასაკითხად. ამიტომ სახელობითად დიდად მნიშვნელობა არ აქვს ვინ მოვა, იმიტომ რომ ყველა მოწმეს ერთნაირი წონა აქვს ამ შემთხვევაში და ვერც ერთი მოწმე ვერ ადასტურებს რაიმე სახის უკანონო მოქმედებას ინდისის პატრონების მხრიდან. დიახ, როგორც უკვე გითხარით, დღეს მხარეთა კითხვებს 3 ექსპერტი უპასუხებს ხდომათა დარბაზშია უკვე. პირველი ექსპერტი, როგორც იცით, აქციების ეს დაკავებულ 11 პირს ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობას ედავებიან და მათ 4-დან 6 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ.